Christe აღდგა. Christe აღდგა. Christe აღდგა. Christes მიერ საყვარელო მანო და დანო ეს ჩვენ მოვისმინეთ სახარება, რომელშიც მოთხრობილი არის ბრმად შობილის განკურნების შესახებ და ამ კვირასაც ეწოდება ბრმის კვირა. ეს ამბავი იერუსალიმში მოხდა იმის შემდგომ, როდესაც მაცხოვარმა განკურნა 38 წლის განმავლობაში მყოფი უძლურებაში ადამიანი სილუმამის საბანელთან და რატომ გამოიწვია, როგორც წმინდა წერილი აღწერს, ებრაელებში ამგვარი დაინტერესებაც, შეშფოთებაც, გაურკვევლობაც ამ ბრმის განკურნება, განა მანამდე არ განუკურნია მაცხოვარს ბრმები. ჩვენ წმინდა წერილიდან გვახსოვს ბრმების განკურნება, რომლებიც გზის პირას ისხდნენ და ღაღადებდნენ, ძეო დავითისაო შეგვიწყალეთ ჩვენ და ასევე მრავალი, რომლებიც მოდიოდნენ მასთან და ძალიან წმინდა წერილი, რომ მრავალნიო ბრმანი, ყრუნი, ღრეკილნი, განკურნაო, მუნჯნი, თითო სახელთა ავადმყოფობისაგან ათისაო. ამ ბრმის განკურნების ამბავი იმით გამოირჩეოდა სხვა კურნების შემთხვევისაგან, რომ ეს ადამიანი იყო ბრმად შობილი და როგორც ზოგიერთი განმარტებელი ამბობს, რომ მასო თვალის კაკლები არ ჰქონდაო განვითარებულიო და ამიტომაც ამბობს იერუსალიმში მყოფი მოსახლეობა, რომ ამგვარი რამ არავის უხილავსო, რომ ადამიანს, რომელსაც არ აქვს განვითარებული თვალის კაკალი და ის იშვა ბრმად, რომ მას თვალის ჩინი აღდგენოდა. და აქ მინდა მივაქციო ყურადღება მაცხოვრის სიტყვებს, სანამდე ის ეუბნება, სანამდე ის განკურნავს ამ ბრმას, ის ეუბნება ამგვარ რამეს: ვიდრემდე ვარ სოფელს საშინა, ნათელი ვარ ამისა სოფლისაო. და ამ განკურნების შემდგომ ბრმას აღეხილა არა მხოლოდ ფიზიკური თვალი, არამედ მან აიხილა თვალის სულიერიც, რამე თუ მან აღიარა ქრისტე. აღიარა ქრისტე როგორც მაცხოვარი, მხსნელი და მესია, როგორც ძეღუთისა სახარების დასასრულს არის ეს სიტყვები ამ ფრაგმენტის დასასრულს. და ამ დროს ჩვენ ვხედავთ ებრაელთა ერის უხუცესებს, ფარისევლებს, წიგნობრებს, რომლებიც ადანაშაულებენ ქრისტეს და ამ ადამიანსაც, რომ მაცხოვარმა ეს კურნება შაბათ დღეს აღასრულა. ქრისტე
არის ნათელი ამ სოფლის, ნათელი მთელი სამყაროსა და ქვეყნიერების. ამავ დროს ქრისტე არის ნათელი ადამიანის შინაგანი მდგომარეობის. თუ ადამიანს თავის სულში უნთია ეს ნათელი ქრისტესი, მაშინ ეს ნათელი განანათლებს ყოველივე ბნელსა და წყვიათს, რომელიც არის ადამიანის შიგნით და ადამიანის ირგვლივ. ქრისტეს გარეშე შეუძლებელია ამ წვდიადის დაძლევა და რას ნიშნავს ეს წვდიადი? აი ადამიანი ზოგჯერ რა თვალი გვაქვს, შუქიანთია. წვდიადი არის ადამიანის სულიერი წვდიადი არის ადამიანის მიერ საკუთარი თავის სწორი დანახვა ამ სამყაროში და ასევე ამ სამყაროს აბსოლუტურად არასწორი აღქმა და ხედვა. ამას რაცაც გვინდა იმას დავარქვევ, სომხეთველობას, სწავლებას, ფილოსოფიას, რელიგიას, რასაც ათასნაირი სახელები გვაქვს ადამიანებს უკვე დარქმეული, მაგრამ აი ქრისტეს გარეშე ადამიანი ვერც საკუთარ თავს ხედავს სწორად და ვერც სამყაროს თავის ირგვლივ და ვერც მეორე ადამიანს ხედავს სწორად. და აი ეს ნათელი რამდენად უფრო დიდი არის, მით უფრო ნათლად ხედავს ადამიანი საკუთარ თავსაც, მოყვასაც და სამყაროსაც. და ამიტომაც ჩვენ უნდა შევეცადოთ ჩვენი ცხოვრების მიზანი უნდა იყოს ქრისტიანებისა, ეკლესიის წევრებისა, რომ ეს ნათელი მეტი და მეტი იყოს ჩვენში. და ამ ნათლის გამრავლება შეიძლება მხოლოდ ქრისტეს ცნებათა აღსრულებით, ღვთის სიტყვის აღსრულებით. და ღვთის სიტყვის მიხედვით ცხოვრებით. სხვაგვარად ეს ნათელი არის მცირე, ბჟუტავს, შეიძლება ჩაქრეს კიდევაც. და მაშინ ადამიანში ისახურებს შფოთი, მოუთმენლობა, დაუკმაყოფილებლობა ყოველივეთი. ისახურებს უიმედობა და სასოწარკვეთილება. ბოღმა, უმადურობა, სიძულვილი და ადამიანი საკუთარ თავს გამოჭამს. მას გონია, რომ ვიღაცა არის დამნაშავე მისი ცხოვრების, ასე თქვა, უიღბლობაში და იღბლიანობას კიდევ ვერ ხედავს და არც აფასებს და უმადური არის. და ამგვარი ადამიანი, როგორც თქვი, ამოჭამს საკუთარ თავს. და ამგვარი საზოგადოებაც ამოჭამს საკუთარ თავს. და ამიტომაც არის საშიში ეს მდგომარეობა,
ქრისტეს გარეშე ყოფნა, როგორც ადამიანისთვის, ისე საზოგადოებისთვის, ისე ერებისთვის. და თუ ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს ნათელი იყოს ჩვენში, მაშინ ამ ნათლის განმამრავლებელი თავად უფალი არის. რამე თუ ბრძანებს, ვისაც მე უყვარვარო, მოვიდე მასთან და დავადგრე, მოვიდეთ მე და მამა და დავადგრეთ მასთან. ანუ კიდევ უფრო მრავლდება ნათელი ადამიანისა, რამე თუ მამა ღმერთი და ძე ღმერთი და სულიწმინდა ღმერთი არიან მისი სულის განმანათლებელი. და ეს ნათელი სხვებსაც უნათებს და სხვებსაც ათბობს და სხვებსაც ახარებს. აი ეს შეუძლია ადამიანს ქრისტეს მიერ საყვარელო და სამწუხარო არის, რომ ადამიანი ამას ვერ ხედავს საკუთარ თავში და თავის ძალას, ენერგიას ხარჯავს აბსოლუტურად ფუჭ არაფრის მომდან და რაც თავარია მის საკუთარი თავის გამანადგურებელ საკითხებზე, საგნებზე, ვითარებაზე. იმის მაგივრად, რომ სინამდვილეში დაადგეს ბედნიერების გზას. დღეს პავლე მოციქულის სიტყვები მოვისმინეთ. ნაყოფი სულის არისო, სიხარული, სიყვარული, სულგრძელება, შვიდობა, მოთმინება, მარხვა, მოწყალება, ამ გვართათვის ჯული არ დევსო. ასე ვდარბის მოციქული. ჯული ამ შემთხვევაში გულისხმობს მოსეს ჯულს, იმიტომ რომ მოსეს ჯული, ანუ ეს კანონთა გარკვეული, ესე ვთქვათ, ნუსხა, რომელიც ადამიანთა ყოფა ქცევას სწორს აყალიბებს, ადამიანს სჭირდება მაშინ, როდესაც მას არ აქვს ეს თვისებები. არ აქვს სიხარული, არ აქვს სიყვარული, არ აქვს სულგრძელება, არ აქვს მოწყალება, არ აქვს მოთმინება, არ აქვს მიტევება, არ აქვს მარხვა და ლოცვა. ანუ სჯულით მინიმუმი დაედგინება ადამიანს, რომ ადამიანი პირუტყვად არ იქცეს, რომ კანონმა შეანარჩუნებინოს ადამიანური სახე. და როგორც კი ადამიანი გადადის უსჯულოებაში, ანუ არ აქვს საქმეებები, მერე სჯულიც მის მიერ არის უარყოფილი და გადადის უსჯულოებაში, ადამიანი ემსგავსება პირუტყვს.
და პირუტყუზე უფრო საშიშ მდგომარეობაში შეიძლება აღმოჩნდეს, შეიძლება დაემსგავსოს ეშმაკს. და ჩვენ ამგვარად უნდა შევხედოთ ქრისტეს მიერ საყვარელობას საკუთარ თავსაც და ჩვენს ირგვლივ ყოველივეს. რომელი სათნოება არის ჩვენთვის? თუ ჩვენში ეს სათნოებები არის, ეს ნაყოფი სულისა, ნაყოფი სული წმინდის მოქმედებისა ადამიანის გულში, ადამიანში, ადამიანი ვერ იქნება ვერც ბოროტი, ვერც უმადური, ვერც სიძულვილის მატარებელი ვერ იქნება. ვერც ვერ იქნება ის ბრუში და ბილწი. და თუ ჩვენში ეს არ არის, მაშინ ან მცირედ არის რაღაცა. შევეცადოთ, რომ სჯული აღვასრულოთ იმისათვის, რომ მეტ ცოდვაში და აქედან გამომდინარე კი ღმერთთან დაშორებულ მდგომარეობაში არ აღმოჩნდეთ. იმისათვის, რომ ზუსტად ამ სჯულის დარღვევის შემდგომ უსჯულოებაში კიდევ არ აღმოჩნდეთ. თუ ჩვენ ამას ვცდილობთ, ღმერთი მოწყალეა და შეგვეწევა. მაგრამ თუ ჩვენ ამას არათუ არ ვცდილობთ, არამედ ვუარყოფთ კიდევაც, მაშინ დგება ისეთი ვითარება, დღეს ადამიანები ამბობენ, რომ ხშირად მოვისმენთ, რომ ღმერთი მოწყალეა, ღმერთი თუ არ არის მოწყალე, მაშინ ასეთი ღმერთი გადგვინდა ჩვენ. და ამას გულისხმობენ საკუთარ თავზე, საკუთარ ცოდვაზე. და ზოგი ამბობს, რომ ღმერთის წინაშე ცოდვა კი არის ცოდვა რაღაცა, მაგრამ საბოლოოდ ღმერთი მაინც შეგვიწყალებს ჩვენ და იმიტომ რომ ის ღმერთია. დიახ, ის ღმერთია. ან ამბობენ, რომ ქრისტემ ყველა ჩვენ გამომისყიდა თავისი ჯვარცმით, რომ ქრისტიანობის მთავარი პრინციპი არის სიყვარული. ასეა, სიყვარული. ნამდვილად სიყვარული. მაგრამ არსად არ ამბობს მაცხოვარი, რომ შენ სცოდე და შენ არ შეინამა. თვითონაც ამბობს, შეინანე რამე თუ მოახლოვებულ არის სათავსასუფეველი. და რისთვის თქვი ეს ყველაფერი, რომ როდესაც ასევე განწყობები, ჩვენი განწყობები, შინაგანი განწყობებს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ შინაგან განწყობას. საწმუნოებისა შენისა მოგეგო შენო. სულ ამას ეუბნება მაცხოვარი მასთან სათხოვნელად მისულ ადამიანებს. საწმუნოებისა შენისა გეგო შენ. და როგორი არის ჩვენი საწმუნოება? თუ ჩვენი საწმუნოება ადამიანებისა არის ახალი აღთქმისეული, ანუ როგორც ახალი აღთქმა ქრისტიანობა ჩვენ გვასწავლის, მაშინ ამ სჯულის მიხედვით ვიქნებით ჩვენ გამკითხულნი. თუ ჩემი საწმუნოება, თქვა ვარ მე ქრისტიანი და ჩემი საწმუნოება
მსგავსია ძველი ჯულის მიხედვით არა თვალისაწილ, კბილისაწილ და ამის მსგავსი კიდევ სხვა მაშინ იმ ჯულის მიხედვით გამიკითხები მე და იმ ჯულში მოქმედი სიტყვები აღსრულდება ჩემზე ისე როგორც არის თქვამი რომ პაპათა და მამათა და მესამე თაობამდე ცოდვები მოვკითხო მათო თუ ჩემი ცხოვრება არის ამის მიხედვით როგორც ძველი ჯულის ადამიანისა და ჩემი განწყობაც ასეთია და თუ წარმართული განწყობა მაქვს მე საერთოდ მაშინ როგორ შეიძლება მე ველოდო ქრისტესაგან მოწყალებას იმიტომ რომ ამაზე პავლე მოციქულიც ამბობს პირდაპირ ჯულისა თვისისა იყოს ყველა გამკითხულია რას შინაგან ჯულს როგორც ვატარებთ ჩვენ და ჩემი ნათლობა და ჩემს ასე ვთქვათ ნომინალურ მართლმადიდებლობას პირიქით შეიძლება უფრო ეს ჩემთვის იყოს მოკითხული რომ იყავი შენ მართლმადიდებელი ეკუთვნოდი ქრისტიანეთა დასს და იცხოვრე როგორც ძველმა აღქმისეულმა ადამიანმა ან საერთოდ იცხოვრე როგორც წარმართმა აი ეს უნდა ვიცოდეთ ქრისტეს მიერ საყვარელმა ჩვენ და ამიტომაც აი ასეთ საუბრებს ამ საუბრებს მხოლოდ მინდა ვთქვა აწარმოებს ან უვიცი ადამიანები ან ადამიანები რომლეთაც არ აქვთ შინაგანი გრძნობა ქრისტესადმი ეკლექტიკურები არიან აბსოლუტურად თავიანთ ცნობიერებაში და თავიანთ სარწმუნოებაში და თავიანთ ცოდნაში კიდევ სარწმუნოებისა და სარწმუნოებრივ გამოცდილებაში ეს უნდა ვიცოდეთ ქრისტეს მიერ საყვარელო და არ ვამბობ რომ ჩვენ ვართ დასი წმინდანთა არა ჩვენ ვართ დასი ცოდვილთა და მადლობა ღმერთს ამისათვის ეკლესიის ისტორია ისეთ მაგალითებს გვიყვება როდესაც დიდი მოღვაწეები დაცემულან და დიდი ცოდვილები წმინდანები გახდა ამგვარია ეკლესიის ისტორია და მაგრამ ჩვენ ვართ დასი მონანულთა უნდა ვიყვეთ დასი მონანულთა და თუ ვიქნებით დასი მონანულთა ღვთის წყალობა და მადლიც იქნება ჩვენთან და ეს უნდა გააცნობიეროს აი ამის ღრმად წამს ჩვენმა მთელმა საზოგადოებამ მთელმა საქართველოს და მაშინ თანაზიარი ვიქნებით ღვთის სიკეთისა ყველასათვის და არა ერთი და ორისთვის და 10-ისთვის, არამედ ყველასათვის. და მაშინ აგვეხილება ჩვენ თვალი ხორციელით და თვალი სულიერით. ერთმა დაგვუწყო ქრისტეს მიერ საყვარელო ის მადლი და წყალობა აგურნებელი ყოფილიყოს ჩვენი სულისთვის და ჩვენი ხორცისთვის. ამინ. ქრისტე აღდგა. ქრისტეს მიერ საყვარელო სულს ყველას მოგესალმოთ ამ კარანტინის და საგანგებო ზომების გაუქმების შემდგომ, იმიტომ რომ ზოგი ვერ მოდიოდა ტაძარში, ან საერთოდ ქუჩაშიც კი ვერ გამოდიოდა ტლოვანების გამო თუ სხვა რისკ ფაქტორების გამო. ახლა შემცირდა ეს ზომები, მაგრამ ვირუსი რჩება სამწუხაროდ. ღვთის მადლითა და წყალობით, ექიმების ძალისხმევით, ყველა
სამსახურების, რომელიც იყო ამ საგანგებო მდგომარეობაში წარმოებაში ჩართული პოლიცია, სამხედროები, მთავრობის სხვადასხვა სტრუქტურები, მათი ძალისხმევა ნამდვილად დასაფასებელია და შედეგიანი არის, როგორც ხედავთ. და მაგრამ ახლა ამ შესუსტების პერიოდში მინდა ვთქვა, რომ ჩვენი პასუხისმგებლობა გაიზარდა უკვე საზოგადოების და კონკრეტულად ყველა ადამიანის, თუ როგორ ჩვენ მოიქცევით, როგორ გაუფრთხილდებით ერთმანეთს, დავიცავთ იმ ზომებს და არ მივცემთ უფლებას ამ ვირუსს, რომ ჩვენ დაგვაზიანოს, ამ კიდევ ჩვენს გამო დაზიანდეს სხვა ადამიანი. მინდა ვთქვა, რომ ჭეშმარიტად ღვთის წყალობა არის საქართველოზე და ჩვენ ამით კიდევ არ ბოროტად არ უნდა გამოვიყენოთ ეს ჩვენი თავდაჯერებულობით და თუნდაც